Morgen sollen wir schon mal ein bisschen machen, Doble Baum. Mit Rest, Adam und Kind, Minecraft, Survivals. Da, Rau ist Gilsch, am Morgen wieder ist es die Nibtebi. Gelukas an der Tat hat kaum da. Schirach dann mit Mut, ich hot, Radgan Dakchir, der Ba. Da, Modi, Sadawischen und Sachliachla. Möglet, ein Chips möchte ich auch. Da geht es. Ich muss auch hier. Stacki, Stacki, ja, da puh. Ich ist mehr. Hora, ah, ist nicht. Ho, gar geht es wohl immer, guck ich, haben wir dort hin, ich schicke Rovili. Ratsalien Kargeta, Pikrovdi, mir gebe ich, aber muss wohl da Pikrovdi. Rom, ah, ist der Bune, Bashi, Mo, what's up, go. Сах стара мия мас мулти хо аузис гак о тоже ман вибанаве проблеме цоте хо даже имас ро цоте хо даже локс машина мичедос ам камила гакс хо мира то мага сар вимчинет гелгас мюзикали ак чартули ар вимчинет цади гело гаморте а эсе хо Ай, мы с этим молотой хау. Модим. Эсэ. Ты чё мне сарагу чедавс? Хаура, гавас цори Майнкрафт, за нарю линку, да да? Эха гавас цори. Мог рэц мэгоб любом. Майнкрафт сру. Ртал да. Эсэ т рагац золеп сук чуэнев дар ауи. Хо игра. Хо хо хо. Дар ауи ра. Моди авашен. Эха гайс ахлия ашене. Rau, tu meqopara tkma unda bloki. Akhu. Ya, moitsi. Geqopa magratma. Khuti tsali bloki ro gak kidi gak. Vichi staki. Au, hokaya moashin konis igrebshi. Etan sudi sakhli gamova chimi yedidu. Azvit. Aitsi, aitsi. Kho, survivalis epizodebi gamo es pirveli epizodia. Хо, ита, смотрю. Арасторе давдги. Мегоблю. Церакви да исин маакс гакетебули. Кония да. Гакетебули ра имс кив шемомида. Окей. Давдгат. Эсени. Эй, стори. Хо, рау, ятаксец мере гавакетеб. Зан патара сахли не гавакетеб. Мец ром конидес майкрафти мегоблюбо ертат гадавегабдит. Маграм вери чес келка. Аминда. Арунта. Ами вас мне. Мне вас магра марвинда. Рогат мовит. Хо. Арунта. Эс тут айскин чеми эсэти. Эсэ. Чаузер хмас. Да моди талдгат. Моклет, роца авашенип, ай ам рагаци, ай ам сахлс. Сахли шенебас, роца давасроли да олапэрс морчеби, дагибундебит. Бай-бай. Моклет დაგიბრუნდით მეგობრებო. ავაშენი ესეთი სახლი, მაგრამ არ გადამიფარებია. ეხა მოხდება აპოკალიფსი. როგორც ის ხამია და რავი რა. ავაშენი თხა და დავილოდოთ. ორი ცალი ეს მაგ. ერთს აქ დავაყენე და ერთს აი აქ. ხო? აჯანდაბა. აი ხა განახეთ, მოიცადე. ეს მოანგრეო. ხა განახეთ, გარეთ როგორ გავაკეთე. აი ეს გავაკეთე გარეთ, სკივრაკეთ. თუ რამე დამჭირდება და აი ჩავაწყო. და მე რომ და მოვინადირო, რაიმე. მე ხმალსაც გავაკეთე, ეს დავლოდ. ღამე დავდებთ ხოლმე აი ესე. იმებს, ბლოკებს და ო, აქედან არ გადმომაფრინდე თან იმეებს ევაშენი და არ გადმომაფრინდნენ. მაშინ ამიტომ ავაშენებ, ეხა მაღლა ვარ ასული, რადგან დედაჩემს სტუმრემ მოუვიდნენ და ვიდეოს გადაღება ვერ შეძლია, ამიტომ ამოვედი. ამოვედი ზემოთ, ამიტომ ეხა მოიცადე. აჰა, ესე
ეს ჯანდაბა 4 ცალი მაქვს ხა, როგორ უნდა გავაკეთო? ე მოდი ხოდეს ესე და იმედია გვეყოფა მეგობრებო, იმედია ესე 1 2 აჰო 4 ცალი თვითონ აქ უნდა ნახე არც აჰა ნახე არ გვეყო. მოდი ამას მოვტე ხო. ესე. ამ რა უქნა, სხვა გზა არ მაქვს, გარეთ უნდა გავიდე და აი ეს ბლოკი მოვტე ხო. ეხა ზომბებს ვერანაირად ვერ შევიჯიბრები, მით უმეტეს შფოთა თუ გამეჩითა, ნუ ცუდად მექნება საქმე. შფოთა თუ გამეჩითა აი აქ. მაგად არხეული. მიწას არ გამოვიყენებ. აი აქ. დროებით, დროებით. დროებით ჩავსვათ მიწა. აი, გათენდეს, მინდა რომ ხარომი არ არის. ძრო ხარ მოკლა. ძროხა. სულით უნდა მოკლა, სულით. ნაჯახით. ეს საჭმელი მაქვს. საჭმელი მაქვს, როგორ მემეობა. ერთი გაზომბები არ მოვიდნენ. ვაუ, შემგონ. ოკეი. და ზომბები სად არიან? კონი არ ჩემო. ლამბო ლამბო ქრეიზი ლამბო ლამბო. ოკეი. ეხა მოდი ნაჯახით დავხოცოთ ესენი, რადგან საჭმელი გვქონდეს. დაგიბრუნდები ცოტა ხანში. დაგიბრუნდით და რავი, უმი ხორცი მაქვს 5 და საქონლის, ანუ ეხა რავი. რავი, არ ჩანან ზომბები ალბათ აი აქ არ არიან. მე მეგონა რომ ბევრი იქნებოდნენ უფრო. და ძროხები უფრო ბევრი არიან ვიდრე ეგენი. არ ჩანენ. ხო. ის გამიწყდა ცული და ამით უნდა მოვტეხო ესენი. აი. ო. ტრა ტრა ბე მოდი აქ ბე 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 ბე. ოპა, მატყლი. ისა და საწოლი არ ვიცი როგორ გეცდება. საწოლი არ ვიცი როგორ გეცდება. შურს არ მოწავიდეთ ჩემი სახლის. ამიტომ წავიდეთ ხარ ჩვენ სახლში. მოუტეხოთ, მოუტეხოთ ესენი. აი, რაღაც დაიმართებოდი შეთ. ჩემს მაუს. აჰა. რავი, მოკლედ მეგობრებო, ესეთი პატარა ვიდეო გამოგვივიდა ამასთან დაკავშირებით. აი. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი, მოდი, ბეჯო. აუცილებლად დამეწერეთ კომენტარებში, როგორ კეთდება საწოლი, რომ შემდეგ გავაგრძელო ეს ეპიზოდი და გავაკეთო საწოლი. ხო, არ ვიცი როგორ კეთდება, აქაც არა წერია. ზოგი ეპიზოდებში წერია, ხოლმე ეპიზოდებში აი ჩემი სახლი ეგეთ არის. აა, კარემია დამჩენი, ოკეი. შემდეგში ზომბებიც იქნებიან, ალბათ არ ჩამფრთია. არა, ნახე წეღანდა ჩაერთო და რა. ეხა ჩაერთო და რა ვიცი. ხო, მოკლედ მივიდეთ და იქიდან დაგემშვიდობებით. მოწადე, აქ რაღაც უნდა გავაკეთო. იმედი მაქვს გეყოფა ეს გადასაფარებლად. მგონი გეყოფა. ები 1 2 3 4. აჰა, გადავაფარე. ეს მოკლედ დღისაც სულის იყო. ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწეთ არხი და გაუზიაროთ მეგობრებს. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის. მეგობრებო, ნახვამდის.